ივერიოს ვესტი, ლუისი, თავაქარაშვილი, გრეხელიძე და მილერი. გაუფუჭებია მას ოჩიყიძე ყოველთვის კარგია. და პირველი ორი ქულა. ასაკში და საბოლოოდ მატჩი მოიგო ივერიონმა უგრეხელიძე, რომელიც კარგი იყო. ამას გავარკვევთ. გავარკვევთ. და მილერი ჩააგდო. მოკლედ სამად ჩემი შეხვედრა, გააჩნია რომელი გუნდის მხრიდან დავდგებით. გრიფინი. უკეთესობა და ეს უკვე პრობლემა არ იყოს ივერიონისათვის. ლუისი აუშვა სამიანი. ბერიშვილს იმის მიმართ, რომ მასაც პატარა სყამი აქვს. მილერი ჩააგდო. ეს უკვე პავლოვა მილერი ანკრა ჩააგდო. ერთი ლუისა, ეს ერთი ანკრას აქვს ორ ქულა, რომელიც სამიანად უნდა ყოფილიყო. ლომიძეს, რომელიც წესით ჩასულიყო, თავაქარაშვილი არ ესროლა, აბა ანკრა ჩააგდო. ოჩიკიძე. ხო. რა მილერი. ისევ აი არ ვიცი ნუ რატომ ესეთი თამაში არ ვიცი რა აუ ბაშამი ბაშამი ბრავო, ბრავო ბაშამი. რა ერთი გამთამაშებელი ატარა ბურთი. საჯარიმოდ გამოიყენა და 2-3. თომასის შორეული საპასუხოდ გასცა ასეთი თამაშობაში ბურთით. აი ვინ ლიდერობს თავის გუნდს? 18 ქულა 5 მოხდა. და მორიგი სამიანი მისი შესრულებით ზუსტია ეს 20 სადაც აქვთ, ანუ სამ-სამიანში პერიმეტრს მაინც და მაინც არტევთავენ და აი მორიგი კიდევ ერთი, მაგრამ ამჯერად თომას ვესტმა დაუფარა. აქ უგრეხელიძე გადაკიდა, ჩააგდო. უგრეხელიძესაც ვთქვათ, თან გაითამაშა. გამოტანა ოჩხიძე, გაუშვა გიორგი, ჩააგდო. 21 ქულა. ხა 3-4 მაგარი ფორაა ხო სერიაში. ბაშამი დღეს არის მოწოდების წლიან ჰაერიდან. მინიმუმ ოთხი თავით მაღალია ბაშამი იმისა. აუ, ოჩხიკიძეს კიდევ ერა ბათუმის დღევანდელ შეხვედრაში. აი ამ შეტევაში ალბათ 98 გახდება. ტომასი ბრავო. ტომას ოჩხიკიძე შორის გათამაშებული კომბინაცია და ნიკა ოჩხიკიძის ორი ქულა. დარჩა. ნიკა ოჩხიკიძე სამიანი მისი შესრულება. ბრავო! ანკრა არ ესროლა. მოკლედ ასათით 87, აი ესეთი სხვაობით 23 ქულით გაიმარჯვა.